სოფო, დროზე დე, თორე ვაგვიანებ. კი, ეხლავე დედა ჩემთან შევალაგებ და მოვალ. თემო? გამარჯობა ხალხო. ვერ ვარ მე რაღაც კარგად. რა გჭირს მამა? მაჟრიალებს და თვალები მტკივა და თავი მტკივა, ყველაფერი მტკივა. ლირიკ სადაა სიცხის საზომი? ოთახშია თაროზე. მამა, არ ისაუზმებ? არა მამა, მე არ მშია. თან დღეს ცოტა ადრე მინდა გარაჟში ჩასვლა. ბიჭები რაღაც ახალ ბიზნესს იწყებენ და უყურე შენ, ეგენი აღარ ხუმრობენ, ხო იცი? ვა, რა მაგარია? რატო არ მithres მერე მე? აბა რა ვიცი მამა, მოკლედ წავედი მე, აბა, წავედი. აუ, იცი როგორ ნერვიულობ თამო? დღესაც უწყვილად მე მიყვანა იმ უნამუსომ, არ ვიცი რას ვუზამ. აი, ისევ მერიაში მიდიხარ შენ. რა ვიცი, გამოყვე? არა, არა, არ მინდა. დაიცე ნუ ნახო აბა სიცხე რამდენია. კარგი რა, 39 და 3 ხაზი. რა? მანძა, მანახე. მანახე, მანახე. მანახე. რა 39 და 3, 39 და 5 გაქვს. მაჩვენე. თამო, რა დაგემართა? გავცირდი ალბათ გუშინ სამსახურში, რა ვიცი ჯანდა. არა, მე ვიცი. ჩემ რუსულის მასწავლებელს ჭირს უკვე ორი კვირაა და გაკვეთილი გვიცდება, რაღაც ვირუსია მოკლედ. კარგი, მოკლედ, მიდი ახლა შენ დაწექი და რო დავბრუნდები წამლებს მოგიტან. რა დავწვიცი, რამდენი საქმე მაქვს? რა საქმე შენ ხო არ გაგიჟდი? მიდი დაწექი და ახლავე მალინიან ჩაის მოგიტან. კარგი. მიდი. კაი დედა, მეც გავიქეცი, თორე ძალიან აბა შენ იცი, ჭკვიანად გაიქეცი. თამუ, შენი შალის წინდები სად არის? რა ვიცი მე, არ ვიცი. მოდი დედა, მოდი. აი, თქვენ გაგახარათ ღმერთმა, თქვენ დაუმშვიდობებლად არ მიდიოდა ეს ბავშვი, მაგრამ ამხელა გზაზე მიდიოდა და არ მინდოდა გზა გაემრულებინა. ესე იგი უკვე მიდიხარ ბესო. ხო, მივდივარ. აბა კარგად იყავით, იცოდე თქვენ სიმედზე ვტოვებ ვენერა ბიცოლას. დედა, როგორ იცხოვრო, შენმა ბიცოლამ უშენო. კარგი ვენერა დედა, დაწყნარდი. რა დამაწყნარებ, ჩემო ლიკა. აბა შენ იცი ბესო, წარმატებებს გისურვებ. აბა კარგად იყავით. ეხა ვენერა ბიცოლა გამიშვი, თორე გაფრინდათ უფრენავი. გაიქეცი ახლა ჩემო ბესო და უკან აღარ მოიხედო, არ ვარ გაიცოდო. კარგად, კარგად იყავით, ნახვამდის. კარგად, ბედნიერად. ნუ ტირი, ვენერა დეიდა. ცრემლებით გაცილება არ ვარგა. ცრემლები სადაა? თრითი დღე მაოცებთ ქალბატონო ლალი. ჯერ თავიდან საერთოდ ლაპარაკი არ გინდოდათ ჩემთან, ახლა კი შეხვედრას მივნიშნავთ. არც თუ ისე ხალხმრავალ ადგილას. რაშია საქმე? ახლა მოკედე და კარგად მომისმინე. ფული უკვე ვიშოვე. განაღდება დაახლოებით ექვს სამუშაო დღეშია შესაძლებელი. აი მერე კი იმედია სამუდამოდ გაქრები ჩემი და ჩემი შვილის ცხოვრებიდან. ქალბატონო ლალი, არ მეგონა თუ ასეთი ძლიერი და ჭკვიანი იყავით. მაოცებთ. მომისმინე ვაჟბატონო. ქალბატონო ლალი. მე მგონი ხვდებით, რომ ჩემი გაბრაზება არ შეიძლება. გითხარი ფული უკვე ვიშოვე მეთქი, მეტი რა გინდა? ჰა? კარგი. ერთ კვირაში ისევ შევხვდებით ერთმანეთს. ხო. ხო. იმედია უკანასკნელად. ნახვამდის. ნანა, ყავს ვინმე თუ მარტო ხარ? რა ვიცი დოდო, ოთახიც ერიელია და. გოგო, გუშინ ისეთები გადავიტანე. ვაიმე, რა მოხდა დოდო? ვაიმე გითხრა, არ ვიცი როგორ გითხრა. პირდაპირ უნდა მითხრა, პირდაპირ. რა? მანანა, შენ უი, დოდო, შენც აქ ხარ? კარგი, მერე შემოვიდე. არა, მოდი, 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 მე უკვე გავდიოდი, მოდი. წავედი, წავედი, რო არ ვჭამო კუჭი უკვე მიწრიალებს. არა და რა გემრიელი საჭმელები იყო არა გუშინ. ხო, ძალიან გემრიელი. იქ, იქ. მანანა, რაღაც მინდა.